Mielinis gamoqopa eksperimentulad ar წარმოადგენ დიდ სირთულეს, ესე იგი დაბალი იონური სიძლიერის არეში ცენტრალური ნერვული სისტემის ქსოვილის ჰომოგენიზირებისას, ესე იგი მიელინი ადვილად შორდება აქსონს და ესე იგი მიიღება ბირთვის ზომის მცირე ვეზიკულები. Აი ვეზიკულებად გარდაიქმნება იგი, რადგანაც მიელის მემბრანა, ესე იგი ლიპიდების მაღალი შემცველობით გამოირჩევა თქვა სხვა მემბრანებისგან განსხვავებით, მას უფრო დაბალი სიმკვრივე აქვს სხვა მემბრანულ ფრაქციებთან შედარებით. მიელინის გამოყოფის პროცესი ამ თავისებურებებზეა დაფუძნებული. Ნუ და ითქვას, რომ გარკვეულ სირთულეს არც უშუალოდ მიელინური ლიპიდების გამოყოფა წარმოადგენს და ცალცალკე და არც მიელინური ცილებისა. Უნდა ითქვას, რომ თვითონ მიელინის შემადგენლობაში 40% წყალზე მოდის, ხოლო აი ეს დანარჩენ ნაწილის, ანუ მშრალი მასის 70-85% მოდის ლიპიდებზე და 30-15% კი ცილებზე, მიელინის ცილებზე. ეხლა ლიპიდებიდან რაც შეეხება, აქ წარმოდგენილია ქოლესტერინი, ფოსფოლიპიდები, ცერებროზიდები, განგლიოზიდები, სფინგოლიპიდები და ცილოვანი ფრაქცია საკმაოდ მრავალფეროვანი სპექტრით არის წარმოდგენილი, მაგრამ დომინანტურ ცილებს წარმოადგენენ პროტეოლიპიდური ცილა, ვოლფგამის ცილები, მიელინთან დაკავშირებული გლიკოპროტეინი, ეს ან მიელინთან ასოცირებული გლიკოპროტეინი, როგორც მას უწოდებენ, და მიელინის ფუძე ცილა. Ну, უნდა ითქვას, რომ ესე იგი განსაკუთრებით დიდი ცილი მოდის აი ამ მიელინის ფუძე ცილაზე. Ის საკმაოდ დიდი პროცენტით არის წარმოდგენილი მიელინურ გარში. Მიუხედავად იმისა, რომ მიელინი არის ესე იგი ლიპიდური მემბრანა, მასში ისეთ რაიმე სპეციფიური ლიპიდის არსებობა არ არის დაფიქსირებული, კერძოდ ანუ ისეთი ლიპიდისა, რომელიც მხოლოდ მიელინში არის თქვა წარმოდგენილი მიელინ მემბრანაში და არ გვხვდება რომელიმე სხვა უჯრედის მემბრანაში. Ну, ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი სპეციფიური ლიპიდი აქ არ არის, მაინც ესე ცერებროზიდი, გალაქტოზილ ცერამიდი, იგი ყველაზე უფრო დომინანტურ ლიპიდად ითვლება მიელინისაც, ყველაზე უფრო მეტად დამახასიათებელია მისთვის. ცერებროზიდების გარდა აქ წარმოდგენილია ქოლესტეროლი და ეთანოლის შემცველი პლაზმალოგენი, ასევე ლეციტინი, ხოლო სფინგომიელინი შედარებით მინორულ ფრაქციას წარმოადგენს. Ესე იგი, მიელის ახასიათებს არა მარტო სპეციფიური ლიპიდური შემადგენლობა, არამედ ზოგიერთი ინდივიდუალური ცხიმოვანი მჟავაც, ესე იგი სპეციფიურად არის. თუმცა იცით, ისევ ვიმეორებ, რომ აქ არც ლიპიდი და არც ისეთი ცხიმოვანი მჟავა არ არის წარმოდგენილი, რომელიც მხოლოდ მიელინისათვის იყოს დამახასიათებელი. ეხლა პერიფერული და ცენტრალური ნერვული სისტემის მიელინები ერთმანეთისაგან ლიპიდური სპექტრით არ განსხვავდებიან. იცით, აქ შეიძლება მხოლოდ დაფიქსირდეს რაოდენობრივი განსხვავებები ცენტრალურ და პერიფერიულ მიელინებს შორის. ესე იგი, მიელინის მემბრანის ლიპიდური კომპონენტების ასიმეტრიულობა არის დაფიქსირებული, კერძოდ ქოლესტეროლი მემბრანის გარეთა მხარეს არის წარმოდგენილი. Რაც შეეხება მიელინის ცილებს, ესე იგი მშრალი მასის საკმაოდ დაბალ პროცენტს წარმოადგენენ ისინი, მაგრამ აი ამ დაბალ პროცენტშიც კი, როგორც უკვე გითხარით კიდევაც, 60-80% შეადგენს მიელინის ფუძე ცილა და პროტეოლიპიდური მიელინის პროტეოლიპიდური ცილა. მიელინის შრეების ბიოგენეზში მთავარი, ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლი სწორედ მიელინის ფუძე ცილას ენიჭება. მიელინის ფუძე ცილის სტრუქტურის უმნიშვნელოვანესი ცვლილებაც კი სერიოზულ გავლენას ახდენს ლიპიდ ცილოვან ურთიერთქმედებაზე და სწორედ ამ ლიპიდ ცილოვან ურთიერთქმედებაზეა აგებული მთლიანად ამ მიელინური შრის ფორმირება და სტაბილურ მდგომარეობაში შენარჩუნება. ეს ადვილი შესაძლებელია ამ ურთიერთობაში არსებულმა დეფექტებმა გამოიწვიოს დესტაბილიზაცია მიელინის შრეებისა, რაც ესე იგი საწყის აძლევს დემიელინიზაციის პროცესს. ამ ფენომენს მნიშვნელოვანი როლი აკისრია გაფანტული სკლეროზის პროგრესირებაში.
Mielinis pudecila, ramodenime izoformi sahit arsebos, kerto tak 4 izoforma tsarmodgenili da am izoformebis arseboba ganpirobebulia erti genis alternativulis splicingis shedegat. Shedegia, 17 kilodaltoniani, 13.5 kilodaltoniani, 20.5 kilodaltoniani da 21.5 kilodaltoniani cilovani molekulebi. Nu ყველაზე ფართოდ გავრცელებული cilovani izoforma ადამიანებში არის 13.5 kilodaltoniani, anu mazze modis es ძირითადი ესე იგი პროცენტ ძირითადი რაოდენობა, ხოლო ეს დანარჩენები კი minorului sahit arian armodgenilebi. Ძალიან მნიშვნელოვანია მიელინის ფუძეცილის პოსტტრანსლაციური მოდიფიკაციები. Სწორედ ამ მოდიფიკაციებზე არის აგებული ამ ცილის ფუნქცია და შესაბამისად აი სწორედ მიელინიზაციის პროცესზე ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა შეიძლება იქონიოს მოდიფიკაციის ცვლილება ამ ცილის მოლეკულაში. Ესე იგი აქ ხდება ესე იგი ისეთი მოდიფიკაცია როგორც არის ფოსფორი ფოსფორილირება, კერძოდ ხდება სერინის და ტრეონინის სპეციფიური ნაშთების ფოსფორილირება, ენკიდურა ამინომჟავას აცილირება, არგინინის სპეციფიური ნაშთის მეთილირება, გლუტამინის დეამიდირება და არგინინის ნაშთის დეიმინირება, ანუ არგინინის ციტრულინად გარდაქმნა. Ეს ბოლო მოდიფიკაცია საკმაოდ მნიშვნელოვანია და უნდა ითქვას, რომ დღესდღეობით ძალიან ბევრს ლაპარაკობენ უკვე აი ამ მოდიფიკაციის წილის ზრდაზე გაფანტული სკლეროზის პროგრესირების დროს. Ну, იცით, აი ეს მოდიფიკაცია, ანუ არგინის ნაშთის დეიმინირება შეინიშნება სხვა დაავადებებშიც, უფრო ეს ანთებასთან დაკავშირებულო დაავადებებში საკმაოდ ხშირია ასეთი ტიპის მოდიფიკაცია. Კაციების მოჭარბება სხვადასხვა ცილოვან ფრაქციებში. Იცით, იმდენად ეს არის უკვე ყურადღება გამახვილებული ამ მოდიფიკაციაზე, რომ ხშირად, იცით, ასე კი არ მოიხსენიებენ არგინინის დეიმინირება, არამედ ამობენ არგინინის, ანუ თვითონ უშუალოდ ამ მოდიფიკაციაზე საუბრობენ ციტრულინირება, ასე დაარქვეს პირდაპირ ეს ტერმინი არის შემოღებული და უკვე აქ იგულისხმება, რა თქმა უნდა, ციტრულინირება ეს თქვათ რაღაც ციტრულინის მიბმა კი არ არის, არამედ ეს არის არგინინის გარდაქმნა ციტრულინას სწორედ ამ დეიმინირების პროცესის შედეგად. Იმის და მიხედვით, რომ სხვადასხვა პოსტტრანსლაციურ მოდიფიკაციებს ექვემდებარება მიელინის ფუძეცილის მოლეკულა, იცით, აქ წარმოიქმნება სხვადასხვა იზომერები. Სწორედ სხვადასხვა ამ ეს იზომერია განპირობებულია მოლეკულის მუხტის სხვადასხვაობით. Ну, დღესდღეობით ცნობილია 8 დომინანტური იზომერი, ეს არის C1, C2, ასე აღნიშნავენ მათ, კარბოქსი მეთილცელულოზას კათიონ ცვლად სვეტზე მათი ელუირების, ანუ ნატრიუმის გრადიენტის ქვეშ მათი ელუირების მიხედვით. Უნდა ითქვას, რომ პირველ რიგში ელუირდება C8, შემდეგ C7, C6 და ასე თანდათანობით მოდის. ეხლა რა შეინიშნება? Ანუ აქ წარმოდგენილია ძირითადად 4 მოდიფიკაცია: ფოსფორილირება, დეიმინირება, დეამიდირება და 3 უფრო ზედ მოდიფიკაცია და აი აქ თვითონ შესაბამისი მოდიფიკაციებით განპირობებული მუხტები. ხა ფოსფორი, ესე იგი C1-ში ფაქტიურად მოდიფიკაცია არ არის, ანუ ეს არის ის იზომერი, რომელიც ყველაზე ბოლოს ელუირდება კათიონცვლადის სვეტიდან, ანუ სადღაც მრუდის ბოლოში გვაქვს წარმოდგენილი C1 იზომერი და ეს არის არა მოდიფიცირებული, ყველაზე არა მოდიფიცირებული იზომერი, ის არის ყველაზე მეტად დადებითად დამუხტული. C2-ში, ანუ ესე იგი შემდგომ უკვე ვთქვათ მარჯვნიდან აქეთ მარცხნივ წამოვიდეთ, C2 ეს არის იზოფორმა, რომელშიც დეამიდირება შეიმჩნევა, ანუ მოდიფიკაცია, ხოლო C3-დან უკვე C6-ის ჩათვლით იწყება ფოსფორილირება და ნუ ფოსფორილების ხარისხი იმატებს თანდათანობით. C7-ში ისევ ფოსფორილება, მაგრამ აქ უკვე ჩნდება სწორედ ის მოდიფიკაცია, რომელსაც მე თქვენ
გითხარით ამ წინა სლაიდის განხილვის დროს, ეს არის დეიმინირება, ანუ ციტრულინირება და შემდგომ ცერვა იზოფორმა, ანუ ესაც ყველაზე მეტად მოდიფიცირებული, აქ წარმოდგენილი, ანუ რომელიც პირველი გამოდის, იცით, აი ამ ელვრების დროს სვეტიდან, ეს არის ცერვა იზოფორმა, რომელშიც 6 არგენინის ნაშთი გადა ეს არგენინის ნაშთი მოდიფიცირებულია დეიმინირებით და მათ ადგილზე ზის 6 ციტრულინი. Ეხა თვითონ აი ამ პროცესს ნახეთ, ფერმენტი ამ პროცესს, ანუ ამ არგინინის დეიმინირებას ახდენს ფერმენტი პეპტიდილ არგინინ დეიმინაზა. Აი ახლა მე მინდა ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ აი ამ ქვედა ამაზე სლაიდზე, ანუ რას უშვება ეს დეიმინირება თვითონ ცილას. Ai როგორც ხედავთ, აქ ცილა წარმოდგენილია, მიელინის ფუძე ცილა წარმოდგენილია, რაღაც ისეთი კონფორმაციაში, ანუ ეს მესამეული სტრუქტურა ცილის აქ გამოხატული, აი წითლად არის სწორედ ის არგინინები, ყვითლად აი შემდგომ იმებში იქნება, ესე იგი ციტრულინი აღნიშნული და მჟავა ისინი, რა ქვია, მჟავა ბუნების ამინომჟავები. Აი ნახეთ ახლა რა ხდება იმ ადგილებში, აი სადაც წითელი, ანუ არგინინის ნაცვლად ხდება შესაბამისად ციტრულინის ჩასმა და ამასთანავე მინდა ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ არგინინი აი აქ ციტრულინად გარდაქმნის დროს ხდება დადებითი მუხტის დაკარგვა, ანუ შესაბამისად მუხტი იკარგება და აი ნახეთ აქ რა გამოდის, რომ ისე იგი აი ეს ციტრულინები, ანუ აი აქ მჟავა ბუნების ამინომჟავებსა და არგინინ შორის საკმაოდ ისეთი მჭიდრო კავშირი იყო წარმოქმნილი და ამიტომ რაღაც გარკვეულ კონფორმაციას უნარჩუნებდა მოლეკულას, ხოლო აი აქ უკვე ნახეთ იმის გამო, რომ მუხტი დაკარგულია, ეს არის ნეიტრალური ამინომჟავა ციტრულინი, ვეღარ ხერხდება მჟავა ბუნების ამინომჟავებსა და ციტრულინის შორის აი მის წარმოქმნა, შესაბამისად კონფორმაცია იცვლება ცილისა და რაც უფრო მეტი არგინინი არის შეცვლილი ციტრულინით, აი აქ ვთქვათ ორ ადგილზე, აი აქ კიდე უფრო მეტად, მით უფრო დეგრადირდება, ანუ იშლება ცილა, კონფორმაცია იკარგება. შესაბამისად ისიც მოგეხსენებათ, რომ კონფორმაცია ყოველთვის განსაზღვრავს რაღაცა ფუნქციას, არა ცილისას. ამდენად შეცვლილი კონფორმაცია უკვე შეცვლილ ფუნქციას მაძლევს და შესაბამისად მიელინის ფუძე ცილა უკვე აი იმ თავის ძირითად დანიშნულებას, ანუ მიელინური შრის წარმოქმნა, რასაც ის ასრულებს მიელინური შრის წარმოქმნის პროცესში, ან შემდგომ მის გამყარებაში, უკვე წარმოქმნილი სტრუქტურის გამყარებაში, ვეღარ არის ქმედით უნარიანი და ამდენად ეს იძლევა უკვე რაღაც საწინდარს აძლევს ამ დემიელინიზაციის პროცესს. მიელინის ფუძე ცილები ეს მემბრანის ციტოპლაზმურ მხარეს მოქცეული მოლეკულებია და ამიტომ ისინი უჯრედის მოპირდაპირე მემბრანებს ერთმანეთთან, ესე იგი მოპირდაპირე მემბრანებზე ლოკალიზებული ეს მიელინის ფუძე ცილის მოლეკულები ერთმანეთთან კავშირს წარმოქმნიან და ამდენად ამ მემბრანების ერთმანეთთან დაახლოებას უწყობენ ხელს, რაც აუცილებელი ძალიან მნიშვნელოვანი პირობა აი ამ დახვევის დროს მყარი სტრუქტურის წარმოქმნისა, ანუ ამ ცილა ცილოვანი ურთიერთობით იცით აი ეს უჯრედის მემბრანის მოპირდაპირე მხარეები ერთმანეთთან ძალიან მყარად და კომპაქტურად კავშირდებიან. მიელინის ფუძე ცილა განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს სამედიცინო თვალსაზრისით და ცხოველებში მისი შეყვანა იწვევს ცენტრალური ნერვული სისტემის აუტოიმუნური დაავადების ექსპერიმენტული ალერგიური ენცეფალომიელიტის განვითარებას. იცით, აი სწორედ ეს ექსპერიმენტული ალერგიური ენცეფალომიელიტი წარმოადგენს საუკეთესო მოდელს დემიელინიზაციის პროცესების შესასწავლად და ისეთი დაავადების შესასწავლად, როგორც არის გაფანტული სკლეროზი. მიელინის დეფექტებით განპირობებული დაავადებები მრავლად არის, ნუ არა მარტო გაფანტული სკლეროზი, არის ასევე კრეიცფელდ-ჯაკობის დაავადება, კურო, მეტაქრომატული ნეიროდისტროფია, კრებეს-ლეიკოდისტროფია და სხვა მრავალი.
Nu, dreptul meu mi-a urat greva gava mahvilo, n-am capat o scleroză, am de nimesit cu mine, am patologia de gesa ubrot, im de ned, ram de ned, ci ușolu, ca și și am mielnis, puzecilis, degradația asta. Nu, tocmai trebuie simptome bi a hasetet capat o scleroză, ci de sahele scleroză, ar nici ne-au simțit rompi, da, pe ușolu, da, e mexierebis, dar huevaze, hdeba accentireba. Nu, mi-aș da ma hasetet, vreau, hedul obis, dar huevaze. Medicolebis, moșla smenis, moșla kuntebis, sisus de gașe, șeba, crunchul, bidambla, nu radkama unda, mehsierebi darguot, magra unda it, ca strom, mitit, mehsierebi darguot, gațile bi tu pro, momdemno sapehuria, irvol sapehuria, oltis mai este gaz, uproiziti, actiuri, motoruli, funcțiebis, moșla. Este capătulis sclerozis etiologiis, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი ეს არის ჯანსაღად ცხოვრების ხარისხი. Ანუ იცით, ეს არის მახასიათებელი, რომელიც პაციენტის ზოგად მდგომარეობას აფასებს. Იცით, რამდენად აქვს ეს თავისი ავადმყოფობის მდგომარეობა ადამიანს გაცნობიერებს, რამდენად ამძიმებს მას ეს მდგომარეობა. Იცით, აი სწორედ ჯანსაღად ცხოვრების ხარისხი აღმოჩნდა, რომ საკმაოდ დაბალია ამ სენით შეპყრობილ პაციენტებში, კერძოდ დაავადებულთა 40%-ს აქვს ჩამოყალიბებული, სრულიად ჩამოყალიბებული დეპრესია თავისი ყველა ნიშნით, 22%-ში მხოლოდ სიმპტომები შეინიშნება დეპრესიის და მხოლოდ 27-38%-ია თავისუფალი ამ დეპრესიული კვალისაგან და სწორედ ამ ფონზე ალბათ გასაკვირი არც არის, რომ სწორედ გაფატული სკლეროზის შემთხვევებში საგნულად მაღალია თვითმკვლელობის ფაქტები. Გაფანტული სკლეროზისადმი მიდრეკილება თავისი ბუნებით არის გენეტიკით, თვითონ დაავადება გენეტიკურად არ გადაეცემა. Ეს მიდრეკილება ყოველთვის პაციენტის მიდრეკილება რაღაც გენეტიკურად არის განპირობებული, აი ხშირია დაავადების ოჯახური გავრცელება. Იცით, ეს უფრო ხშირად გენთა განაწილებით არის განპირობებული, ვიდრე გარემო ფაქტორები და უნდა ითქვას, რომ დაავადებისადმი მიდრეკილება პოლიგენურია და მოიცავს სუსტი ეფექტის მქონე გენებს შორის მრავლობით ურთიერთქმედებებს, ურთიერთკავშირს. Ai თვითონ დაავადება ვლინდება 20-დან 40 წლამდე, აი აქ წარმოდგენილია სწორედ დაავადების შემთხვევაში თუ რა ემართება აქსონს და აი აქ ჯამთელი აქსონი და დაავადების მატარებელთა 80% სწორედ ქალები წარმოადგენენ. Da, nu, unda, itkvat, rosit, ragat, kargueuli, sit, gabatonebuli, nu, rad, konec, čkalepši, gomareuba, učiraut, kaleps, ajam, dava, debastan, mimartebaši. Eha, meminda, ușvalo, deci, trafan, čuena, mielin, spudze, cilaze, saubru, tu se bubrunde, bit, ajam, čuens, cilas, githat, zogada, draje, marteba, cilas, am dava, debis, dros. Აღმოჩნდა, რომ ჩვეულებრივ ჯანსაღ ნორმალურ ადამიანში არსებობს 19 სამიზნე არგინინი. Ანუ 19 არგინინი არსებობს ჩვენი მიელინის ფუძეცილის მოლეკულაში, ისეთი, რომელიც შეიძლება დაექვემდებაროს ამ დეიმინირებას, ხო? Ანუ 19 პოტენციური არგინინი. Ჩვეულებრივ ნორმალ ან ფიზიოლოგიურ მდგომარეობაში შეიძლება 6 არგინინი დაექვემდებაროს დეიმინირებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს არაფერს, ადამიანი ჯამრთელია, ნორმალურად არსებობს. Აი 6-ზე მეტი არგინინი თუ ექვემდებარება აი ამ ესე იგი მოდიფიკაციას მოცემულ პოლიპებში, ეს უკვე ნიშნავს ტენდენციურობას და იცით ასეთი ტიპის მე თქვენ გითხარით რომ რამოდენმე იზო მერის სახით არსებობს, მე ისეთ ერთდროულად ეს იზომერები არსებობენ ორგანიზმში ერთდროულად თქვა არის თქვა იქ C1, C2 და ასე შემდეგ, მაგრამ თუ კი პროცენტულად იზრდება C8, ანუ ის იზომერი რომელიც ყველაზე მეტად მოდიფიცირებულია და იცით უნდა ითქვას რომ ეს C8 არ ნიშნავს იმას რომ იქ მხოლოდ 6 იქნება მოდიფიცირება 6-ზე მეტი, ანუ ეს ნუტე ეს მოდიფიცირებული არგინინების პროცენტული რაოდენობა თუ იზრდება ცილის მოლეკულაში და შესაბამისად ასეთი მოდიფიცირებული იზომერის
procentuli procentuli raudenoba tu ki izrdeba zogat spektri amielit budecilisi izomerebis zogat spektri es upe davadebisaken davadebis ert-erti gamokhatuli simptomatika da itit unda itkvas rom arsebos gapantuli skleroz ert-erti isiti tsvave forma romsas marburgis davadeba ezodeba da aghmoshta rom aseti davadebis mkone patsientebis mielinis pudzetsilashi 19-დან 18 არგინინი არის დეიმინირებული, ანუ 18 ადგილზე არგინინის ნაცვლად ზის ციტრულინი და შესაბამისად ცილის კონფორმაცია მოგეხსენებათ, რომ აბსოლუტურად შეცვლილია. Ამდენად თვითონ მიელინის ფუძეცილის მდგომარეობა ბევრად განსაზღვრავს დაავადების ფაზებს. იცით, თვითონ ეს დაავადება სხვადასხვანაირად ვითარდება ზოგ პაციენტში, ეს ინდივიდუალურ პაციენტის ინდივიდუალურ მდგომარეობას განაპირობებს ამას. იცით, ზოგში ძალიან სწრაფად ელოსებურად ვითარდება, თუმცა მას გარკვეული რემისიური შემთხვევაში რემისიული პერიოდებიც ახასიათებს. Მაგნიტური ბირთვული რეზონანსის საშუალებით ხდება სწორედ აი ამ, ესე იგი, თავის ტვინში დემიელინიზირებული უბნების დეტექტირება და უნდა ითქვას, რომ სწორედ მაგნიტური ბირთვული რეზონანსის მეშვეობით ხორციელდება, აი ეს აქ ზურგის ტვინშია წარმოდგენილი, თვითონ დაავადების ეტიოლოგიაზე დაკვირვება. იცით, აი ხდება ეტაპობრივად ავადმყოფის მდგომარეობის შეფასება, ხო, თქვათ, აი რამდენად მეტად ხდება უკვე აი ამ დემიელინიზირებული უბნების წარმოქმნა. დღეისათვის ამაზე შევჩერდეთ და გავაგრძელებთ შემდეგ ლექციაზე.